დღეს დიდი დღეა, როგორც იტყვიან, ვინაიდან არის ჩვენი კლუბის პირველი საჯარო გასვლა. პირველად ვარ ასეთ ღონისძიებაზე და ძალიან მაინტერესებს, აი როგორ იქნება. დარწმუნებული ვარ, მოგეწონება. მე ეს ყველაფერი ნათლობის დროს გადმოგეცი. ყველა ჩვენთან მოდის. მოდი და დავითაც. Hello. როგორ ახარ? კარგა ჩემ? მოვედით, შევიკრიბეთ. ძალიან ბევრი მანქანა დაგხვდა. მე მინდა გაგაცნოთ ჩემი ნათლული ანა. აღო, ნამდვილი ნათლულია, ქრისტიანული ნათლული. უფრო ნათლობას ვეძახი, კი არა. ერი ფერსა მადლი. ეგრე ვარ ნათლია და დაგინათლებია. ხო, მივარი მასახვევამდე და არა, ათვია ეს. რას დადგა ელდარ? დავაი, დავაი. ვა, რამდენი მანქანაა? ა იქ რო გზა უნდა დავდგეთ, მე ასე გავარ. აი წავალ თავ და არა უბრალოდ, მაგრამ თქვენ სალაპარაკოს გავხდით და ზუსტად რა. ჩააბა. ჩაბარებული ბავშვი და კარგა. რეალ მინდორში. თუ დამერეკეზე მოვიტაცეთო, წავედით პირდაპირ მაყარში. პირდაპირ მაყარში. როგორ ხარ ანა? მედესერებად. მოვედით თუნძოს მონასტერთან. ზარა გზა ვასხარ და რომ აუტალახო რა. როგორ მიდის ქეთო, ამბები? ჩვენივრად გადასწარევად. რა ქვია ოდო პეჟო? თქვენ მეგობარს თუ მოპარესო მანქანა. მეც იმედი ჩემ მეგობარს. კიოსკს უყურებ და კამერა რა და ვაძალებდი. შანსი არა, პარკინგი არ წაიღო. ვანაში რო შედიან და რომ ერია, ხო იცი, მე შევედი და ვიცი. ერთი ესეთი ისტორიაც მქონდა საბადურში. საბადურში, ბეზოშთან ყველას ეგრეა ეგეთი ისტორია. შემოგვიერთდა გიორგი და გუშინ სადათომა მანქანა ვერ იხსენებს. მამუკა გლონტიკი არ უნდა ეწეროს იქ. გაუქმდა, გაუქმდა. ამ ტაძარში მოდიოდნენ უშვილო მეუღლეები, წყვილები. აბა, დგახართ? გავატაროთ. ახიე მანქანა? უწია. რა ლამაზი ხარ შენ, რა ქვია? არია. გროვდებით ჩვენ დანიშნულების ადგილზე. სკამი მოვიდა, სკამი. გოგონები ფუსფუსებენ, ბიჭები სვავენ. ღმერთმა გამრავლოთ, ხა? ნიკამ წვადი მოგვარცვა, ნახე რა პროფესიონალურად, ნიკა. მეგობრებო, ოფე. ჩემ საქართველოს. კალბატონებო, გაგიმარჯოთ. მიკროფონი ხო არ მოგცა? მეც გამიხადა რომ მოგისწრო. დიდი ოფროუდერი და მომავალი ოფროუდერი. მინდათ რომ ამღერო? აბა, ჩვენ უკვე ვიმღერეთ. მაშინ ლექსი. მოგესალმებით. და მე მინდა. ძიმე ოფსე იწევს. ვიცი. ლაშა ამოიყვან თუ უნდა დაპოსტოს ჯერ? არა, რავი დაპოსტო. მიდი აბა. ვერა ვიცი, მაგრამ ის უღავს გავიგებ რა. მანი, მანი. ჩემი წაწალი ჩემი დიდი მადლობა ოჯახში შეფოშვებისთვის. ეს პენში ვიღებ ახალ წელს ლაშა პარასკევაში. ბრავო! რა დროს დაბერვა იქ? იცი რა აი. ო, თერო წავაჭარ. ისიც ვიცი ზომაზე გაფრინს. რომარო დაგიჩი. ჩინურს მომღერებს. ეს ჩემი სათვალე როგორ გიხდება დავით? ბოდიში და რა. ნუ ნერვიულობ. აბა კარგად. ვა ვა ვა. გეხსნება, გეხსნება. ნელა გეხსნება. ვერ ავაჩქარო. ეს არის ბექკა. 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 ბეჟოს ვეღარ მოიშორებს. შენი და გაშდა სიმღერა არის. მამუკა, შენ და არ მეც რა, მამუკა. შენი გაღიმება ჩემი სიხარულია. რა ყოფილა გურია. ჩემი სიმღერა ამაზე სამყაროსა, ამაზე სამშობა. შეგავა მარგალიტებს ყველა ჩემი ცეცხლია. ახალი ბენდისური ყავს. ყვავილების ნახელი შესერიან ლელია. არაო, მე რა გამათო არაო. წვინტი ყველე უნდა ძმაო. წვინტი ყველე უნდა ბატონო. მინდა ხო, ეგ არის. მე შტატივად აღარ გამოდგები და გინდა წვინტი ჩართებ. გინდა ამოსაყვანე. ჩემი გული. შენ მოსაყვარლესი. აფები ახლა რო დადეგი ძეგლი ვიკარ. ო ეგრე. დავამწყოთ ყველამ ველური ბინა და. სამი გოგო, ერთი ბიჭი და ბონიემი იქნებით. ვარც იყო ამ ქვეყნამდე. მარი, ეს შენი სიმღერა ხო არა? My favorite. ავად მყოფი ვერ მორჩება თავადა. ბეჟო. რატო გაჩუმდი? შეიძლება ბარი Never ever gonna give აი რა არ შეიძლება რა არ შეიძლება. გაიპარა, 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 გაიპარა. გაიპარა, გაიპარა. მამუკა უხარ, მამუკა უხარ. ხუთ ბიდის გულის სწორთა ფაეტონიც არა. ამ გოგოს ტოიოტა უნდა უყიდო. გადი აქედან მეჯოდი, ტოიოტა და. შვენივრად ჩავჭიქი. ხო, გადასავა ჩამოვიდა თავიდან ადი. მოდი. გადასარევი საღამო იყო. რიაც სასიამოვნო საღამო იყო, ყველა დასიამოვნებია. ნანკა შთაბეჭდილებები. გასაგებია. მე გაბუტული ვარ. აა, ნუ გაიბუტა. მოკლედ ჩადიან ბიჭები და არ მივყავარ. როგორ ხარ? როგორ და აღმართები მეზიზღება და ბიჭო აღმართზე მიშვებს ეგრევე. მე გიშვე? რული გაასწორე. მიეცი გაზი, მიეცი. საღო. შენიერი. მადლობა ბეჟო, რომ პატარა ჭია გამიხარე. ქალბატონ, როგორი დღე იყო? ძალიან კარგი. არ არის ჩასასვლელი? არა. ახ იმხელა პელაკოსეა 4 ჯალამბარიანა მოგწევს აშვილი. მართლა? ვერ მითხარით მერე თქვენ კაი ხართ. უკან აგვერია. რაღაცა გვეშლება ბიჭო და ნერვები მეშლება. რანაირად ვერ ვაგნებ. ბიჭებო, მარჯვნივ არის ხრამი, რასაც ქვია და ძალიან ფრთხილად გადმოდით. ბიდი ბეჟო მე შემოყვები სადაც ახლა მოვდივარ. მამუკ, შენ ხარ მეოთხე და ვსე 4 მანქანად მივდივარ, ხო? იგი. წინაა ჩახრამული და ესე წამომყევით ხო? სად ჩამოვიდე? იო, სად ეგრე ჩახვარ, მასე იქ კალტე შეხვდება ხო? მოქნა ბიჭო. და წავიდი აბა. ბიჭო, გავივაკეთ თუ რა ხარ? მე ვიდა ჩვენი დრო? შენ მეოთხე არ იყავი, მეორე რანაირად გაიჭიდე. ჩათვალე რომ იმ ხრამში გდიან ეხლა ეგეთი რა. უნდა მოვტრიალდეთ. არ ჩანან ძმაო, რა ვიცი, არ ჩუქები ჩანს, არაფერი არ ჩანს. წავედით ისევე, ერთი მანქანა დავკარგეთ. მეთქი მე გავეტევი, მეთქი, მაგრამ აგერ ვერ გავეტიე ძმაო. ადა უღერა. უღებ. იმ ჩახრამულს ჩავედი. იმ ჩახრამულით გამოიარეთ ბიჭო. მოყვებო. ეს დავწყეთ და ეს დავწყეთ. ეს? მომავალ შეხვედრამდე, ხალხო.